ქვეყნის ბრენდინგი არ არის მარტივი პროცესი. ქვეყნის ბრენდინგი არ იწყება გარეთ, ქვეყნის ბრენდინგი იწყება შიგნით. შიგნით უნდა იმუშაო. ესეთი ფორმულირება ამოვიდა, ასე ვთქვათ, სტრატეგიული ქალაქი, რომელსაც უყვარხარ. სტრატეგია იყო გადასარევი. იმიტომ რომ მაგრად იმუშავეს რა. ექიმები, მეზოვეები, დამლაგებლები, პროფესიული სპეციალისტები, აი ყველა სეგმენტს ელაპარაკნენ. რა გაკეთდა მერე? აღსრულებაში არაფერი, გამოაკრეს უბრალოდ სლოგანი City that loves you. და როცა გამოაკრავ ამ სლოგანს ქალაქი, რომელსაც უყვარხარ, სლოგანი რა არის? დაპირებაა, ხო? და ეს ძალიან სახიფათო დაპირებაა, იმიტომ რომ ეს უნდა აგრძნობინო. ქვეყნის ბრენდინგი არ არის ტურიზმის ბრენდინგი. ტურიზმის ბრენდინგი სხვა რამეა. ქვეყნის ბრენდინგი არის გადაწყვიტოს ქვეყანამ, როგორ ქვეყანას აშენებს, რასთან უნდა რომ მისი ქვეყანა იყოს ასოცირებული. თავის დროზე დიდი კვლევა ჩატარდა. მთავარი იდეაც ამოვიდა, მაგრამ იდეას სტრატეგიას განხორციელება თუ არ მოყვა, სლოგანად რჩება. შეგვთვა რომ მიაჩნიათ ბრენდინგად, ზუსტად ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა ამ საქმეში. დავიცით კი დღეს როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ, საით მივდივართ. ქაოსში იდეა არ იბადება, ბრენდის იდეა არ იქმნება. კომუნისტების დროს ბრენდინგი არ არსებობდა, თუმცა საბჭოთა საქართველოს ჰქონდა შეფუთვა და ამას ნებისმიერი საბჭოთა მოქალაქე გეტყოდათ. დღეს არ ვიცით საერთოდ რა ქვეყანას ვაშენებთ, საით მივდივართ, რა უნდა ვთქვათ და მაშინ იყო მზიანი საქართველო, სოლნიჩნაია გრუზია და ამის ქვემოთ ხო, აბა რა, და ამის ქვემოთ იგულისხმებოდა ხილი, ბოსტნეული, ისა, ესა, არ იქა საქართველოდან მოდის და კურორტია და სამოთხეა და ძალიან მკვეთრად პოზიციონირებული იყო. დამოკიდებულება იყო ხო სხვანაირი. ეს სხვა ეხა ეგრე მაშინ სიმღერაც იყო საბჭოთა კავშირში, თუ გახსოვთ, არ ვიცი, я другой такой страны не знаю, где так вольно дышит человек, მაგრამ ესე იყო? არ იყო ხო? უამრავი ადამიანი გაწყვიტეს პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. ეს ყველაფერი იყო ხელოვნური ყალბი და ეს მოყვება. საუბარი შორიდან დავიწყეთ მიზეზი კი მარტივია. ქვეყანა კი დაინგრა, მაგრამ საბჭოთა ადამიანის ცნობიერება არსად წასულა. ამიტომაც არის ყველაზე ხშირად დიმიტრი უზნაძეს და მერაბ მამარდაშვილს რომ ციტირებს ლექციებზე. აქ ამ უბანში ტარდება მთავარი სადღესასწაულო ცერემონია. იმპერიული, ასე ვთქვათ, პოლიტიკა ამას ხელს უწყობდა, რომ ესენი მოდი კმაყოფილი ამყოფე, იცეკვონ, იმღერონ, კაი კაბები ისე ეს ჩაიცვან, კაი დალიონ, კაი შეჭამონ და იქნებიან წყნარ. საბჭოთა მემკვიდრეობამ საერთოდ სრული დეგრადაცია მოახდინა ჩვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, საქმის მიმართ. მე სახელმწიფოს პარავდი ბაბუ. მე მახსოვს მამაჩემი ფულს იხდიდა იმაში, რომ ვიღაცას რაღაც მიეყიდა დაღს ქვემოდან, ხო ხვდებით? ხო და აი ეს გაუკუღმართებული ქცევა, ხო, დღემდე მოყვება. მისთვის როგორც ბრენდინგის სპეციალისტისთვის არსებობს შეხების წერტილები და ეს წერტილები პირველ რიგში პირველი შეხვედრა, პირველი შთაბეჭდილებებია. პირველი შეხვედრის ადგილი კი აეროპორტია. და რა გვხდება საქართველოში ჩამოსულს? ბორდოს აეროპორტში რო ჩაფრინდები და გამოდიხარ. სად ხვდები, იცი? ვენახში. ვენახში, მართლა ფიზიკურ ვენახში. და თუ კომერციული ორგანიზაციები არ ფენენ რაღაცას, ხო? მაშინ, ასე ვთქვათ, მთავრობა არის ვალდებული, ან მუნიციპალიტეტი, ნუ, სადაც ისა, რომ რაღაცა ისეთი გააკეთო, რა თქმა უნდა, ღვინის თემას გამოვფენდი, იმიტომ რომ როცა შენ აკეთებ განაცხადს და ეს განაცხადი ჩემთვის არის ძალიან ახლობელი, იმიტომ რომ საქართველო ღვინის აკვანი იყო ჩვენი GVS-ის სლოგანი. ხვდებით? და მერე ლევანმა გაჩეჩილაძემ, ხო, გადასცა ეს საჩუქრად მთავრობას. ხვდებით? ქვეყანას, რომ ქვეყანამ გამოიყენოს. და რა თქმა უნდა, ამას რაღაცნაირად გამოვფენდი რა. წასვლის გაფრენის დარბაზშიც და მოფრენის დარბაზშიც. საუბარს ბრენდინგით კი ვიწყებთ, მაგრამ ისიც მაინტერესებს, როგორ მივიდა ამ პროფესიამდე, როცა ეს სიტყვაც კი გასული საუკუნის ბოლოსკენაც ცოტამ თუ იცოდა. სპორტმა გადამწყვეტი როლი იქონიაო. ახლა უნდა რომ ნიკას გაუჯდეს გუნდური თამაში, მარცხის შემდეგ გამარჯვება და პირიქით რომ ხდება, იყოს ბრძოლის სუნარიანი. რაც 26 წლის ასაკში ყველაზე მეტად დამეხმარა, როცა პროფესია შევცვალე, ბანკები და ფინანსები ბრენდინგის სპეციალობით. ოცნება ავისრულე და უცხოეთში წავედი სასწავლებლად, ლანკასტერის უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში. გამიჭირდა და სწორედ აი აქ დამეხმარა რაგბი და სპორტული გამოცდილებაო. ჩვენ 75-მა დავიწყეთ და დაამთავრა 33 კაცმა რა. დედაჩემი მეუნებოდა, რომ გელოდებოდი ყოველდღე უკანო. იმიტომ რომ მე კაი მოსწავლე არასოდეს არ ყოფილვარ, მერე გამეხსნა. ჩამოვედი, როცა უნდა ჩამოსულიყავი და თანაც distinction-ის დიპლომი ჩამოვიტანი, ანუ წითელი დიპლომი ჩვენ ენაზე. საბჭოთა ბავშვი ვიყავი, ხო? რომ აი რაღაცა იმან თქვა, ესეა, ესა საუბარი, კამათი, კონსტრუქციული უკუკავშირის მიცემა და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე და. მოდი ესე ვთქვათ, გამაქაჩია რაგბმა. აი ამ ფიზიკურმა და მენტალურმა სიძლიერემ, რაც მომცა სპორტმა. გამარჯობა, მე ვარ ალექსი ჩიქოვანი, სტრატეგიული ბრენდინგის სპეციალისტი. ინტერვიუს დროს ბევრჯერ იტყვის გამიმართლა. ლანკასტერში მოხვედრაც გამართლება იყო. იპოვა პროფესია და შესაბამისად საკუთარი თავი და ადგილი. ახლა უკვე სხვებს ასწავლის რა არის ბრენდინგი და ეხმარება ბიზნესს ჰქონდეს სტრატეგია და სახე. ჩემ ფილოსოფიასაც მივყვები, რომ ბრენდი ადამიანია, ის ქმნის ამ ბრენდს. როგორიც ის არის მისი ბიზნესი ზუსტად იგივეა, ის ხდება კომპანიის შიგნით და შესაბამისად ამას ადამიანები მართავენ და ადამიანები მოიხმარენ მერე. გამართლებები კი სულ იყო: სპორტი, ოჯახი, სახლი, მეგობრები, პროფესია, ეზოც კი. ეს მერე გაიგო მათი სტატუსები მანამდე იცოდა უბრალოდ კეთილი და მოსიყვარულე სესილია თაღაიშვილი, ეროსი მანჯგალაძე სტაფილოსფერი ნივით ლაღიძეში რომ დაატარებდა ეზოს ბავშვებს, კეთუსია ორახელაშვილი და მიშა ბაბუ თუმანიშვილი. მისი კრეატიულობის გაღვიძებაც მიშა თუმანიშვილის ბრალია. დონ ჟუანზე მუშაობისას 9 წლის ასაკში დეკორაციები დაახატინა. მერე კი თეატრის ფოიეში გამოფინა. მიშა თუმანიშვილი მოგვიანებით კიდევ ერთხელ შემოიჭრება მის ცხოვრებაში, უფრო პროფესიაში. რო ვკითხულობდი ბატონი მიშას წიგნს, მივხვდი, რომ ადამიანი საუბრობდა სტრატეგიაზე, ანუ იწყებდა იდეიდან, ეს იდეა როგორ განვახორციელო, ვინ დამჭირდება ამ იდეის განსახორციელებლად, მერე მოდი, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტებს ჩავატარებ, მერე იწყება აქტიური რეპეტიციები და მერე იწყება სპექტაკლი, ხო? ანუ სპექტაკლის ჩვენება. აი ეს ეხა მე მოვყევი ბრენდინგი. ბრენდინგი უწყვეტი პროცესია. დრო, მოთხოვნა, სიახლე, განვითარება. ამის მაგალითია სუხიშვილები. ბრენდი იყო დინამო თბილისიც, თამადაც, მაგრამ რაღაც ჩარჩა დროში, აღარ განვითარდა, ან არასწორი გზით წავიდა. აი სუხიშვილების თაობები დროს ზუსტად გრძნობდნენ, რა ჭირდებოდათ ადამიანებს და ისინიც ფულს იხდიდნენ ემოციაში. ეს არის სწორი ბრენდინგი. ამ ადამიანებს სიგიჟემდე უყვარდათ ეს ამბავი. ყველაფერი გადადებული ჰქონდათ გვერდზე და ამაზე იყო მიმართული მთელი ენერგია. ცეკვის, დისციპლინის და აბსოლუტურად ყველაფრის მაგალითები თვითონ იყვნენ. თანამედროვე დროებამ მოიტანა ცოტა სხვა რაღაცა და აქ უკვე ილიკო გამოვიდა სცენაზე და გააცინცხალა ბრენდი, ანუ ბრენდ რეფრეშმენტ ქვია ამას. უძველესი ბრენდებიც არსებობენ, მთელი თავისი ატრიბუტიკით, წესდებით, დამფუძნებლით, ლოგოთი, რიტუალითა და ლოკაციებითაც. ყველა ჩამოყალიბებული რელიგიური მიმდინარეობა არის ბრენდი თავის ყველაფრით. ყველაზე დახვეწილი ბრენდები არიან. დამფუძნებელი მაგათ რო ყავთ ისეთი უნდა. აღმასრულებლებიც, სტრატეგია ბიბლიის სახით, ტაქტიკა, სახარება, რა ვიცი, რიტუალი, მომსახურების ადგილი, სასურველი აუდიტორია სამიზნეს არ ვეძახი, ხო? მრევლი, ვიზუალი, რა ვიცი, ყველაფერი, წესები, ესენი, ისენი, ისენი, აი სრულყოფილი ბრენდები არიან. ცოდნის გაზიარება უყვარს მერე სადღაც ამოიკითხა, იაპონიაში საუკეთესო საჩუქრად ცოდნის გაზიარება ითვლებაო. ალბათ ამიტომაც არის მის დღის განრიგში ამდენი ლექცია, ტრენინგი, პოდკასტები, სამშაბათი ხუთშაბათის მიმართვები. ეს მისი ერთ-ერთი კურსი იყო. ბრენდინგის ენის გაქართულება მისი საყვარელი თემაა. არის ბიზნესები, რომელთა პარტნიორობისაგან თავს იკავებს. ეს სათამაშო ბიზნესია. არის ადამიანთა ჯგუფი, რომელთანაც არ ითანამშრომლებს. ღირებულებების თემაო. და მაინც მის პორტფელში უკვე 100-ზე მეტი ბრენდია. ღვინის თემა ყველაზე მეტად უყვარს. და რა არის მთავარი, როცა ბაზარზე კიდევ ერთი ახალი ღვინო შემოდის. მისი განსაკუთრებულობა დაანახოს მომხმარებელს. და კიდევ როგორ იქცევა ბრენდი, როცა რთული დროებაა. ამაზეც თავისი შეხედულება აქვს. მე არ მგონია, რომ ბრენდი უნდა შედიოდეს რელიგიურ, პოლიტიკურ და ასე შემდეგ თემებში, მაგრამ გააჩნია რას ეხება საქმე. ხვდებით? თუმცა საქართველოში ჯერ კიდევ იმხელა აი ეს გენეტიკურად გადმოტანილი შიში მოდის საბჭოთა კავშირიდან და პლუს ის რაც მერე დამოუკიდებლობის მერე ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში, რომ ალბათ მე ესე ვიტყვი, რომ გმირობას ვერავის ვერ მოთხოვ. ბრენდი კი არა, მეც იდეით ვცხოვრობ. მაქვს ჩემი სტრატეგია, განვითარების გზა, კომუნიკაცია და ეტაპები. ამ იდეამ ორჯერ დამაბრუნა უკვე საქართველოშიო. ანუ რასაც სხვისგან ითხოვს, მის დღის წესრიგშიც წერია. ჩემი სამუშაოს მთავარი დაფასება არის ჩემში, ის კი არა რომ ფულს გადამიხდიან, რომ გაივლი და ცოცხალია და უყურებ თაროზე დევს, ის არის აბრა, ხო ხვდებით და ასე. როგორც ყველა ბრენდს უნდა ქონდეს მამოძრავებელი იდეა, როგორც მე ვეძახი ამას, დიადი იდეა. რა თქმა უნდა, მე არა ვარ, ასე ვთქვათ, მეწაღე წაღების გარეშე. მეც მაქვს ჩემი მამოძრავებელი იდეა, როგორც სპეციალისტ და ბრენდინგის სპეციალისტ, ეს არის უკეთესი საქართველო. და ამას ვხსნი იმ ფილოსოფიით, რომ რაც უფრო მეტი ბრენდი იქნება ქვეყანაში, მით უკეთესი იქნება ქვეყანა.